ყურადღება. Კარგად დაფიქრდით და გვიპასუხეთ. ჩატარებული გაქვთ თუ არა წითელა საწინააღმდეგო აცრა? ზუსტი პასუხი არ გაქვთ. ესე იგი თქვენს ჯანმრთელობასა და სიცოცხლეს სერიოზული საფრთხე ემუქრება. წელს საქართველოში უკვე დაფიქსირდა დაავადების 3000 შემთხვევა. აუცრელი ადამიანების რაოდენობა კვლავ მაღალია. წითელა კი 100%-ით გადამდებია. სწორედ ამიტომ თქვენს, თქვენმა პატარამაც, ყველამ, ვისაც არა აქვს პასუხი კითხვაზე, არის თუ არა აცრილი წითელა საწინააღმდეგოდ, სასწრაფოდ და უყოვნებლივ მიმართეთ ექიმს. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი მოგიწოდეთ. ჩაიტარეთ აცრა და დაიცავით საკუთარი სიცოცხლე. აცრებს აფინანსებს სახელმწიფო. ვაქცინა ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერაა პრეკვალიფიცირებული. აცრით და დაიცავით.